7-ს გამოვაკლოთ 1. 6. 3-ს გამოვაკლოთ 2, 1. 8-ს გამოვაკლოთ 4, 4. 4-ს გამოვაკლოთ 4, 0. 3-ს 8 არ აკლდება. ამიტომ გავაკეთოთ აქ პატარა უჯრა. ამ პატარა უჯრაში ჩავწეროთ 7-დან აღებული ერთიანი. 13-ს გამოვაკლოთ 8, იქნება 5. 7-დან რომ 1 ავიღეთ, დაგვრჩა 6. 6-ს გამოვაკლოთ 3, იქნება 3. 8-ს გამოვაკლოთ 7 არის 1. 3-ს გამოვაკლოთ 6, 3-ს 6 არ აკლდება. ამიტომ წინა სამიდან უნდა ვისესხოთ 1. გვექნება 13-ს გამოკლებული 6. 13-ს გამოვაკლოთ 6 იქნება 7. აქ დაგვრჩა 2. 2-ს გამოკლებული 1 არის 1. 7-ს 8 არ აკლდება. ამიტომ 17-ს უნდა გამოვაკლოთ 8. 17-ს გამოვაკლოთ 8 იქნება 9. 1 ავიღეთ 6-დან. ამიტომ გამოგვდის, რომ აქ არის 5. 6-ს გამოკლებული 1 5-ია და 5 ჩავწეროთ. 5-ს გამოვაკლოთ 1 არის 4. და აი აქ უკვე გვაქვს 2.